გთხოვთ მივესალმოთ თიკა და რუსუდან ზეიკიძეები. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. კარგი გოგონები ხართ? მადლობა. კარგი ენერგია მოდის თქვენგან, უკვე მეცნება. უფასი რომელია? მე. დამწოსი? მე. გუშინ ხოდა დავათავოთ. გუშინ? მე. აბა ულოცავთ ყველა მეგობრებო. მადლობა. ილოცავთ. მადლობა. თქვენი დაწერილია ხუმრობები? დიახ. პაროდიები გაქვთ? დიახ, დიახ. თქვენი პაროდიები. ჩემი პაროდიები გაქვთ? დიახ. აი შეიძლება აი ღირდა დარჩენა. აი შენ პაროდიებსაც რო გააკეთებენ. ხო. მე შეგიძლია. მე შეგიძლია პირბადის გარეშე იყო სამსახურში. აი შენ ხედა? კი აბა. ა არის. პირბადის გარეშე უნდა სამსახურში. დავიწყოთ, მაგრამ საინტერესო გამოცდილები არიან მეგონი. კარგი, დავიწყოთ. ნახოთ რას. რას იზავენ ჩვენი ხიარული გოგონები და მე წარმატება მინდა გისურვო. დავამხნეო დარბაზიდან მეგობრებო. 3 2 1 როგორ იკეთებს თაკა კაკულია კორონას დროს მაკიაჟს? მიხება. აი, ახახარდა თავის პაროდიაზე, ახახარდა გადაფიჩინდა. აი, მე ვერ მოვახერხე დროულად ღილაკზე ხელის დაჭერა, თორე თამარს გაეღიმა თავი. არა, ის არის რომ გაუკეთებია ჩემი პაროდია. მეგონი უფრო პაროდისტებსაც არ გაუკეთებია. მეგონი უფრო შენი ეგო დააკმაყოფილა ამ პაროდია, ვიდრე შეიძლება არის. გილოცავ დებიუტს, გილოცავ დებიუტს, ესე იგი თაკას პაროდიების დებიუტს. თაკას პაროდიებს ჩაეყარა საბუძველი. საერთოდ მე ვაფიქრო, რომ ეს იყო პაროდია, ეს იყო მე მგონი რაღაცა ბულინგი. პაროდი არის. დაგა ბულინგის თავს. კეთილი ბულინგი იყო რა. რაღა კეთილი, ხალხელა ტუშები გაქვს შე? სიბატონო, გავაგზავნე ხალხელა ტუშები შეგები მე რაღაცა. 50 ლარი გვაქვს. წინ 100 ლარი. აბა დავიწყოთ. ვაგრძელებ. კიდე კიდად გამხნევება დარბაზიდან. ის მეორე თაკუაბაში პაროდი ხმობა. დარბაზიდან გვინდა გამხნევება. დავაგელი. ყურადღებით 3 2 1. დისტანცია, დისტანცია, დისტანცია. ო, თუ თუნი თუ ცოვი თუ ცოდა ხოლმე თქო მოტო. ეს ის პაროდია. შენ თქვენ რომელი პერსონაჟია? მიშან ბულაძე. მიშან ბულაძე. თვითონ ნიკ არაბიძე და თამონა ლეკოიშვილი. აუ ბრატ, ვარ კეთილამდე გამიყვანე რა. ო, ბაზარია რა, ბრატ, წუმ. მანდო, кайხაე. მეგრელების პაროდია. ნინო, არ მომკლა ნინო. ნინო. დაცემინება კორონას დროს. ვინი ვინი კორონა? ვინი კორონა? რატო ატყუებ ბავშვებს ახლა? საერთოდ რატო რატო უქმნი რაღაცა ილუზიებს და ტყუილებს? გილოცავ, 100 ლარი მომიგეთ. აბა დაიცი. ძალიან ფულპირობებს იყო 55. აბა დაიცი თუ დაიცი. აბა დაცემა მეც მომეწონა. რამდენი გვაქვს? 100 ლარი გვაქვს მეშე. ყეთ. რატომ ატყუებ? ყეთ თამაშს, ყეთ. ავტომატ არაფერი მაგერ სასაცილო არ იყო, მეგრე მეძავეცემი. აბა დაიცი. მოდი, აბა დაიცი. თუ არ იქნება სასაცილო. არა, მე უბრალოდ ვიულისხმე, რომ დავეცემი. არა, რა დაიცი, ხო იქნება სასაცილო. არა, ეხლა ვერ გავრისკო. კორონა სასაცილო იქნება, ხო რა გამოხდა და იგივე ხუროობა შენ გააკეთო. აი, უცხო ხეგარი, თავარ ვინაკეთებს. აბა, შეზაკ, რა პარტი ბავშვებს ხა. მოვიდა ასილარი მოიგეს. აბა, ბავშვი, გილოცავ, გილოცავ, გილოცავ. ავალდის ერთები. ნახოთ, დაგადაწყვეტილებას იღებენ, თუ აგრძელებენ მიშა, აი აქ უკვე შეიძლება პაროდიები გაქვთ კიდე? კი. კი, მაგრამ შევწყვეტოთ თამაშს. შევწყვეტოთ მაინც ბოლოს. თუ ისევ ისეთი ხარ ის ის გაღაფათ. ბოდიშ. კი, გვა. შეგეშინათ ბავშვებო? ცოტა. რომლის უფრო შეგეშინათ, მიშასი თუ თამარის? მიშასი. აი, მიშა. მიშასი. შეხოთ. კი. საყვარელი უნდა იყო ბავშვებისთვის, უნდა უყარდე ახლა. აა, ხარ აი, მეტო თაკა кайტი თამაშობს. სამასლარზე ხარით აყოს. რომ ვითომ ძალიან უყვარს ბავშვები. შენ რატო თამაშობ? მე რო სამართლიანი ვარ, მე უფრო შეიძლება. იბოდი გოიკოთო, იბოდი, ის ვერ გადავიღებს. იბოდი. მოგეწონა შენი პაროდია? მომეწონა კი.
მაშარჯებენ ბავშვები რა კი. რა იყო მან დავი რომელი პა პერსონაჟი იყო თუ გაიხსენებ. აბა რა, დიდი თუჩები გვაქვს ეგარი პერსონაჟი. პერსონაჟი არაფერ შუაში პაროდია. აი ეგარი პრობლემა პერსონაჟი რო არისო. პერსონაჟი რო პერსონაჟს რომ დადებ ისეთ რომ ბავშვი მოვა და შენ პერსონაჟი იმას გა აი მერე მელაპარა. და გადა კომპლექტი გადა. და დავამატეთ ორი წუთი. მე მგონი მე და მიშა ვიჩუბებთ. სანამ ვიჩუბებთ მოდი ბავშვებს ბავშვების აზრი მოვისმინოთ. აგზელებენ თუ აბა ფიქრობთ? საბოლოო პასუხი რომ გითხრათ, მაგრამ ყველა თამაშს. აი ეს რა, ბარც ბავშვებს აღარ უნდა თქვენი მოსწენა მეგობრო. რამდენი 100? 100 ლარი. დამ ზესუმზირა მარტინისგან, რა თქმა უნდა, გადმოგეცემა ბავშვებს თქვენს. მე ხანდა. ისევ როგორც ყველა მონაწილეს. მე ხანდა. ჩვენი პარტნიორი მარტინისგან. მადლობა, მადლობა. აბა კარგად იყავით, კარგად წარმატებებს. გავაცილოთ ამოდის კარგად. ჩვენ დღევანდელ თამაში ვაფასებთ კარგად. ჩვენ დღევანდელ თამაში ძალიან მოგვეწონა, მაგრამ უფრო მეტად შეგვეძლო. ჩვენ ჟიურის წევრები ძალიან მოგვეწონა და ძალიან მხიარულები არიან.